მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ, გამოიწერეთ ეს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრი. და არ გამოგრჩებათ ჩემს მიერ ადვირთული ესეთი საჯარო გაშლები. და პირდაპირ ჩართვებშიც მიიღებთ მონაწილეობას. დღევანდელ ჩვენს გაშლას განახორციელებთ აი ასეთ თემაზე. რა ბედი გელოდებათ, რა მოიჩქარის თქვენკენ? ნახოთ აბა, რა პასუხი აქვს ოშო ცენტაროს თქვენთვის, აი ამასთან დაკავშირებით. რა ბედი გელოდებათ, რა მოიჩქარის თქვენკენ? აბა ნახოთ. ოშო ცენტარო გაიშლება ორ ვარიანტად. ეს არის საჯარო გაშლა და გარანტიას ვერ მოგცემთ, რომ ყველაზე რეზონირდება. რამდენადაც თქვენ ხართ ბეორნი. ტარო გააჟღერებს კონკრეტული ადამიანის ბედს. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი. ამიტომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ და მისმინეთ. შეიძლება ეს ინფორმაცია, რასაც გავაჟღერებ, თქვენი იყოს. ნახოთ. ნახოთ, რა ბედი გელოდებათ, რა მოიჩქარის თქვენკენ? აბა ნახოთ. პირველი ვარიანტისთვის ნახოთ აბა, რა მოიჩქარის თქვენკენ, რა გელოდებათ, რა ბედი გელოდებათ. მოდით ჯერ ვკითხოთ, ეხლა როგორ გხედავთ, ხო? ეხლა როგორ გხედავთ? თქვენი უკმაყოფილება ჩანს, თქვენი სტრესული მდგომარეობა ჩანს, არსებული სიტუაცია, რა სიტუაციაში თქვენ გიწევთ ეხლა ცხოვრება. თუმცა სამყარო თქვენს მხარეს არის, გვერდით გიდგათ. ეს არის ერთგვარი სტრესული მდგომარეობა. აი ცოტაც და თქვენ გონიათ, რომ რაღაცა ვეღარ გაუძლებთ რაღაცას, რომ მეტი აღარ შეგიძლიათ. მაგრამ ნუ დაგავიწყდებათ ჩემო კარგებო, რომ ღმერთი ჩვენ არასოდეს არ გვაძლევს იმაზე მძიმე ჯვარს, რისი ტარებაც ჩვენ არ შეგვიძლია. ამიტომ დამშვიდით, ნუ ინერვიულებთ, იმედით განეწყვეთ მომავლის მიმართ. ეს როგორც ხედავთ თქვენ ახლანდელ სიტუაციაში, ესე იგი თქვენში არის რაღაცა დაგროვებული რაღაცა ენერგია, რაღაც აი იბრძვით რაღაც, მაგრამ ამას ვერც ამჟღავნებთ. რაღაცა თქვენში იხარშება ეს ფიქრები, თქვენი ეს რაღაცა პოტენციალი, რაღაცა გინდათ რომ ისე იყოს, მაგრამ ეს ისე არ არის. გინდათ რომ აი მიაწვდინოთ ხმა, ან რაღაც შეცვალოთ რაღაც სიტუაცია, მაგრამ თქვენ ეს არ შეგიძლიათ და ამის გამო თქვენ ძალიან იძაბებით, სტრესული მდგომარეობა გაქვთ. ნახოთ აბა, რა გელოდებათ, რა ბედი გელოდებათ სულ მალე. ნახოთ, რა გელოდებათ ჩემო კარგო. თქვენი მოთმინება. გაჩვენებთ თქვენ ოშო ცენტარო, რომ უნდა მოითმინოთ. სხვა გზა არც არის, პრინციპში ითმენთ კიდევაც. ეს თავშეკავება ჩანს და თქვენში რომ იგროვებთ აი ამ რაღაცა ფიქრებს, ამ უარყოფით ფიქრებს. მოთფინების რაღაცა პერიოდი გაქვთ. აი ეს ჩახშობილი რაღაცა ეს ენერგია უნდა გამოუშვათ ჩემო კარგო, სხვანაირად არ შეიძლება. ეს უნდა გამოუშვათ, რომ დადგეს რაღაცა პოზიტიური ცვლილებების პერიოდი, რომ მისცეთ საშუალება, რომ შეიცვალოს თქვენ ცხოვრებაში რაღაც მეტი სიკეთისკენ, მეტი პოზიტივისკენ და შემოუშვათ თქვენ ცხოვრებაში მეტი სინათლე, ხო? აი ეს ენერგია დახშობილი, ეს უნდა გამოუშვათ თქვენგან, გამოანთავისუფლოთ. ამისათვის საჭიროა, რომ თქვენი აზრები, აი ეს აზრები, ეს მიდგომები იმ კონკრეტული რაღაც სიტუაციის მიმართ შეიცვალოთ, გესმით? შეიცვალეთ ეს მიდგომა და თქვენ დაინახავთ, როგორ დაალაგდება სიტუაცია. ეს საოცარია. ისე დაგილაგდებათ სიტუაცია. აი ნახეთ,
თქვენ თავს გრძნობთ, თითქოს რაღაცა ციხეში ხართ, თითქოს რაღაც შემოჯარულია რაღაც თქვენს ირგვლივ წინააღმდეგობები, რომ ნაბიჯს ვერ დგამთ. ეს არის თქვენი მდგომარეობა. აი ეს სიტუაცია. პირდაპირ გამოძახილია ამ სიტუაციის, აი აქაც. და ვნახოთ რა როგორ მიმდინარეობს. ახლა კიდევ მეუნება უშოძენ ტარო ვიღაც კონკრეტული ადამიანებისთვის, ადამიანების ცხოვრებას მაწვდის, რომ რაღაც აი ვერ გამოდის ამ სიტუაციიდან, რომ ეს დახშახშობილია, ეს ენერგიები, ეს სევდა თუ ეს დეპრესია თუ ფიქრები თუ რაც არის, მოთმინება ჩანს ამ პიროვნების. შეიძლება ითქვას, ეს არის ერთგვარი ტვირთი თქვენთვის. ტვირთი, ეს არის სულიერი ტვირთი, მენტალური ტვირთი, რასაც თქვენ განიცდით ეხლა. იცით რა არის, შეიძლება ეს იყოს დიდი სიყვარული, შეიძლება ეს იყოს რაღაცა დიდი გასაჭირი, შეიძლება იყოს რაღაცა ოჯახური პრობლემა. აი თქვენ ამ პრობლემაში ცხოვრობთ, თქვენ ამ პრობლემასთან ხართ აი ესე ძალიან ძალიან მჭიდრო კავშირში, გესმით? აი ეს პრობლემა რაც არის თუ ვინმეა თუ რაც არის, გაძლევთ მიმართულებებს, რომ აი ასე გააკეთე, ასე გააკეთე და თქვენ მოქმედებთ მის ინტერესებზე. ეს არის ერთგვარი ენერგო ვამპირი, რომელიც თქვენ გაძლევთ მიმართულებას. ფაქტიურად დემონი, ერთგვარი დემონი. თქვენ არ შეგწევთ უნარი, რომ გაინთავისუფლოთ თავი აი ამ დემონისგან. არ შეგწევთ ამის უნარი. საკმაოდ ძლიერია ეს, მინდა გითხრათ, აი ეს ბრწყალებში დემონი, ეს ენერგიები, ეს უარყოფითი ენერგიები, რომლებიც თქვენ გაძლევენ მიმართულებებს აქეთ იქით. იცით რა არის, თქვენ ამ შემთხვევაში ამოდიხართ მსხვერპლი აი ამ დემონის თუ აი ამ ენერგეტიკასთან მიმართებაში მსხვერპლი. რატომ იცით? თქვენ არ იცით როგორი მოქმედოთ. არიცით. უბრალოდ თქვენ იცით, მაგრამ არ გინდათ რომ გააკეთოთ ან შეეჩვიეთ უკვე ამ სიტუაციას. თქვენ ამ სიტუაციიდან თავის დაღწევა შეგიძლიათ. თუ მოინდომებთ, გესმით? თუ ოდნავ თავს შეიწუხებთ, მაგრამ შეიწუხებთ კი, თუ თქვენ გინდათ განთავისუფლება, მაშინ უნდა გადადგათ რაღაც რადიკალური ნაბიჯები. ყველაზე კარგი გამოსავალი იქნება, რომ საერთოდ გაემიჯნოთ აი ამ სიტუაციას, აი ამ პიროვნებას. საერთოდ გაემიჯნეთ, რაღაც იგნორი გააკეთეთ. ყველაზე კარგი ვარიანტი არის ეს. და არავითარი ბრძოლა არ გამოუცხადოთ. მოდით აბა ვნახოთ აი ამ სიტუაციისგან განთავისუფლება. ვიღაც თქვენი ახლობლების თუ კეთილის მსურველი ადამიანების დახმარებით თქვენ ახერხებთ აი ამ სიტუაციიდან თავის დაღწევას. ან შეიძლება ეს იყოს სამყაროდან წამოსული რაღაც ენერგიები, პოზიტიური ენერგიები, რომლებიც თქვენ დახმარებას გაგიწევენ ამ სიტუაციიდან გამოსვლაში. თქვენ მიყვებით ცხოვრების დინებას, როგორც იქნება, რანაირადაც იქნება. მინდა კითხრათ კიდევ, აი ამას მინდა დავუბრუნდე, რომ ეს კონკრეტული ადამიანი თუ ეს სიტუაცია მოკლედ იკვებება თქვენი ენერგიით. გესმით? თქვენი ბიოენერგეტიკით იკვებება. ეს იყოს შეიძლება სიტუაცია და ამ სიტუაციამ შეიძლება სხვებიც ჩაითრიოს ამ ადამიანმა თუ სიტუაციამ. ნუ ეხლა თქვენთან მიმართებაში როგორ რეზონირდება, გააჩნია ამას. შეიძლება სხვებიც ჩაითრიოს, შეიძლება სხვებიც წავდეს ესე ზეგავლენის ქვეშ მოქცეული და მათგან იღებდეს ენერგიას. და ამიტომ აუცილებელია, რომ თქვენ განთავისუფლდეთ აი ამ პიროვნებისგან, ამ სიტუაციისგან, იმიტომ რომ თქვენ აძლევთ ფაქტიურად მას თქვენი ნებით თუ იძულებით, ნებაუნებლიეთ თუ რაღაც აი ესეთნაირად აძლევთ თქვენს სასიცოცხლოდ აუცილებელ ენერგიას. თქვენ აძლიერებთ ფაქტიურად ამას და თქვენ სუსტებით. კარგით. შემდეგ თქვენი მომავალი როგორ ჩანს? პირველი ვარიანტი. თქვენი მომავალი როგორ ჩანს? ჩემო კარგო. თქვენი მომავალი აი ამებთან შედარებით ჩანს უფრო მშვიდობიანი. რაღაც მეორე უკიდურესობაში ვარდებით, რომ რაღაც თვითკონტროლს უწესებთ თქვენს თავს.
იმიტომ რომ რაღაც თითქოს აი ამ განვლილი რაღაც წარსულისგან თითქოს ცოტა გაუხეშებული ხართ, გაუხეშებული რაღაც აი ამ ეს მოვლენები რაღაც აი ესე ზეგავლენას მოახდენენ თქვენ სულს, ცოტა გაუხეშდებით, მაგრამ ეს არ არის გამოსავალი, თქვენ უნდა შეინარჩუნოთ პირიქით პოზიტივი, მეტი სიყვარული და გაუფრთხილდეთ თქვენს სულს. ხო, აი აქ ჩანს თქვენი მეგობრული ძალიან ისეთი კარგი ბუნება, თქვენი მეგობრების მიმართ, თქვენი ოჯახის წევრების მიმართ ძალიან ერთგული და ძალიან კარგი ხართ. და ეს ცოტა სიუხეში ჩანს, უხეშობა და თვითკონტროლი თქვენს თავზე და არა მარტო თქვენს თავზე, სხვების მიმართაც რაღაცა ესეთი შეიძლება შესამჩნევიც იყოს სხვებისთვის თქვენი ესეთი ხასიათის ცვლილება. უნდობლობა. უნდობლობა. ხო, მოდით ვნახოთ ახლა ჩვენ აი მაგალითად უახლოესი 6 თვის პროგნოზი ვნახოთ პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის თქვენი სათნო ბუნება ჩანს, ჩემო კარგო, შეიძლება ითქვას უბრუნდებით ისევ თქვენს ნამდვილ ხასიათს, ну რაღაცა პერიოდის მერე მივიწყებას მიეცემა აი ეს რაც მოგიყევით მე თქვენს წარსულზე და თქვენი სათნო ბუნება, თქვენი კეთილი ხასიათი გიბრუნდებათ ისევ. ეს არის ერთგვარი გამოცდილება, ერთგვარი გამოცდა, ერთგვარი განსასწრებელი თქვენს ცხოვრებაში და თქვენი იწყებთ ფიქრს, ფიქრს რომელიც დაგეხმარებათ, ესე იგი გონივრული ნაბიჯების გადადგმაში და თქვენი ემოციების გაწონასწორებაში, თქვენი ემოციების ჰარმონიზაციაში. თქვენ ალბათ მედიტაციის ტექნიკას ფლობთ, ან ეკლესიური ხართ, რაღაც აი ესეთი არგანი ამოვიდა, ეს არის თვითშეცნობის არგანი, საკუთარ თავში ჩაღრმავების არგანი, მოშვება, მოდუნების და რელაქსის. და იცით როგორია ეს არის ინფორმაცია, ეს რომ აი საკუთარ თავიდან საკუთარ თავს წმინდავთ, აი თქვენს გონებას ქვეცნობიერის დონეზე წმენთ უარყოფითი ენერგიებისგან გესმით, აი ამ მედიტაციებით, ამ ლოცვებით თქვენ უკვე იწყებთ ზრუნვას საკუთარ თავზე, საკუთარ აი ამ ქვეცნობიერის გაწმენდაზე და საკუთარი აზრების დალაგებაზე, რაც ადრე არ გაძლევდნენ საშუალებას აი ეს ცოტა ნეგატიური ძალები და ეს უარყოფითი ძალები. ეხლა თქვენ თქვენი თავი ფაქტიურად მონახეთ უკვე, თქვენ დაიბრუნეთ თქვენი თავი და თქვენი ადგილიც მონახეთ. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი. და ну აი ესეთი რაბედი გელოდებათ, რა მოიჩქარის თქვენკენ. ну პრინციპში ეს იყო ინფორმაცია, როცა პიროვნება არის მსხვერპლი რაღაც დესტრუქციული ენერგიების და როიყვნ თვით გადარჩენაზე ფიქრობს ეს პიროვნება და მინდა გითხრათ რომ ეს პიროვნება გადარჩება, არა მცუ გადარჩება, ის განვითარდება კიდევაც აი ამ რაღაც განსაცდელი საფუძველზე. განვითარდება, გაძლიერდება და დაჭკვიანდება. რას ვიზავთ? ზოგჯერ საჭიროა იყოს ადამიანი მსხვერპლი, რომ რაღაცა რაღაცას მიხვდეს ცხოვრებაში, ზოგჯერ საჭიროა მსხვერპლად ყოფნაც. მეორე ვარიანტისთვის რა ბედი გელოდებათ, აბა ვნახოთ. მეორე ვარიანტისთვის რა ბედი გელოდებათ, როგორ გხედავთ ეხლა? ეხლა ვნახოთ როგორ გხედავთ მეორე ვარიანტს, როგორ გხედავთ ეხლა მეორე ვარიანტს, აბა ვნახოთ. მეორე ვარიანტი არის ჩაბღაუჭებული თავის წარსულზე და არ უშვებს ამ წარსულს ხელიდან. წარსულით ცხოვრობს, წარსულის მოგონებებში, წარსულის ფიქრებში, აი ესე ზის და ფიქრობს. და ფიქრობს როგორ იცით, რომ აი ნეტა როდის დადგება ჩემ ცხოვრებაში ის დღე, როცა მე ასე ვიქნები, როდის წავა ეს ჩემი ცხოვრებიდან, ანდა როდის გამოვალ მე ამ სიტუაციიდან, გესმით? აი სულ როდის და სულ ფიქრობ წარსულს, აი მე რო ეს არ გამეკეთებინა, მე რო ეს არ ჩამედინა, მე რო ამას არ გავყოლოდი ცოლად, მე რო ამაზე არ მეფიქრა, გესმით? აი სულ რაღაცა წარსულზე.
იმის მაგივრად, რომ თქვენ დაიწყოთ რაღაცა შეცვლა, ცვლილებები, რაღაც რადიკალური ნაბიჯები, ამ დროს თქვენ ფიქრობთ სულ წარსულზე. განთავისუფლდით თქვენი წარსულიდან, შემოკარგო ეს ჩანს, თქვენი წარსულზე ჩაბღაუჭება, თქვენ გელოდებათ ბედნიერება. მთავარია თქვენ გაუღოთ კარები ამ ბედნიერებას და შემოუშვათ. თქვენ არ უხსნით კარებს. თქვენ ხართ ხედავთ მარტო წარსულს. როგორც აი კადრები, ფილმის კადრები, აი ისე, ხანრაზე ფიქრობთ, ხანრაზე ჭურჭელს რეცხავთ, გაგახსენდებათ ის, მტვერწმენთ, გაგახსენდებათ თქვენი წარსულიდან რაღაცა, ფიქრობთ, უღრმავდებით, აანალიზებთ, აკონტროლეთ თქვენი ფიქრები, ხო? აკონტროლეთ თქვენი ფიქრები და დაიწყებთ თუ არა აი ამ ფიქრებში, ფიქრების სიღრმეებში შესვლას, იმ წუთში დაამუხრუჭეთ და უთხარით თქვენ თავს, რომ ეხლა დრო არის, რომ გავჩერდე. იცით რა არის, ყველაზე კარგი არის გასეირნება მაგ დროს. გაისეირნეთ პარკში, ახლო მდებარე სკვერში, ან რაღაცა გაისეირნეთ, გაიღიმეთ. თუ არ გეღიმებათ, ხელოვნურად გაიღიმეთ, იმიტომ რომ ღიმილს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და გაცინებას. შემდეგი ილუზიის მიღმა იმყოფებით, თქვენ არამარტო წარსულში იმყოფებით, არამედ ილუზიის მიღმაც იმყოფებით, გესმით? არ გინდა თქვენ რადიკალური ნაბიჯების გადადგმა ჩემოკარგო? აი ნახეთ, იმისათვის რომ თქვენ თავში დასრულდეს რაღაც აი ეს ყოყმანი, უკმაყოფილება ამისათვის საჭიროა, რომ აი შეავსოთ ფაზლით აი ეს ერთი დეტალი აკლია და ეს დეტალი არის ის გარდამავალი პერიოდი, ის გარდამავალი ნაბიჯები, რაც თქვენ უნდა განახორციელოთ. რაც თქვენ უნდა გააკეთოთ, იმას სხვა ვერავინ ვერ გააკეთებს, ვერ სტარო ვერ დაგეხმარებათ, ვერც მე, ვერც ვერავინ. ეს არის თქვენი გასაკეთებელი. თქვენ უნდა შეცვალოთ თქვენი ცხოვრება. ბედი გვაძლევს, კი ამბობენ, რომ ბედის ხაზი, ცხოვრების ხაზი, მაგრამ სამყაროში ადამიანი რო იბადება, მას ეძლევა სხვადასხვა ვარიანტები. აი ეს ვარიანტები უნდა ამოვირჩიოთ თქვენ. ამოვირჩიოთ ეს ვარიანტები, რომელი ვარიანტიც როიტყვან, აი სწორია ჩვენთვის, ასე ვთქვათ, ჰარმონიაში მოდის ჩვენთან მიმართებაში, ხო? აი ეს არის ჩვენი. ხოლო ვარიანტი, რომელიც გვაწვალებს, გვატირებს, გვამწარებს და ჩვენ ცხოვრებაში უბედურება მოქვს, ეს არ არის ჩვენი ვარიანტი და უნდა გაეშვათ ამ ვარიანტს, უთხარით მადლობა იმისათვის, რომ შეგძინათ განსას გამოცდა, ეს გაკვეთილი, ძვირფასი გაკვეთილი, ძვირფასი გამოცდილება შეგძინათ, ჯგუა შეგძინათ და გადადით სხვა ვარიანტზე, ანუ ცხოვრებისეულ გზაზე. ეს არის ერთგვარი რელსები, გადადით სხვა რელსებზე. რატომაც არა, ნებისმიერ დროს შეგვიძლია სხვადასხვა რელსებზე გადასვლა, გვიანი არასოდეს არ არის. აი აქ ესე ხედავთ თქვენ. ესე იგი, რა ბედი გელოდებათ, აბა ვნახოთ, რა ბედი გელოდებათ. თქვენი მორალურობა ჩანს აქ. მადლობთ შემოკარგო. იყავით მორალური, ვინ გეუბნებათ, რომ უწესო იყოთ. მაგრამ ზომიერების ფარგლებში, ხო? ზომიერება. მორალურობა ერთის მხრივ გზას უკეტავს ჩვენს ცხოვრებას, ჩვენს წინსვლას. რომ აუ ის როგორ შეიძლება რომ გავაკეთო, არა ამას როგორ გავაკეთებ, იმაზე როგორ ვიფიქრებ, ამას როგორ შემოუშვებ სახლში და ასეთი რაღაცა. აი ეს არის მთელი რიგი აგრძალები, რასაც ჩვენ ვუწესებთ ხოლმე ჩვენს თავს რაღაც ძალიან ისე ხელოვნურად და ვიტანჯავთ ჩვენს თავს. იმიტომ რომ ვინმე რამე არ თქვას, იმიტომ რომ დაუშვათ თქვენთვის ეს მიუღებელია და აი ესეთი რაღაცები. მორალურობა ერთის მხრივ არის დამანგრეველი, მინდა გითხრათ. რაღაც ჩარჩოებში მოქმედებთ და უწესებთ თქვენ თავს რაღაც ბევრ, როგორ გითხრათ, აგრძალებს. აი ნახეთ. ბოლოს თქვენთვის აუცილებელია, რომ რაღაც გაარღვიოთ აი ეს თქვენთვის რაღაცა ესეთი დაწესებული რაღაც კანონები და ეს წესდებები, ეს მორალურობა იმისათვის, რომ აი არ აფეთქდეთ შიგნიდან, ხო? აი ამ რაღაცა სურვილებისგან შინაგანი აფეთქება არ მოხდეს და აი ნახოთ, აბა სადამდე მიგიყვანთ ეხლა ეს ჩემო კარგო.
თქვენი ფარველი ანგელოზი ჩანს აქ, თქვენი ფარველი ანგელოზი გეუბნებათ რომ შემოკარგო თქვენს გზას დაუფიქრდით და მომყევით მე თქვენი ფარველი ანგელოზი გეუბნებათ და მიაქციეთ მოდით ყურადღება ხო მას. ეს არის სამი არკანი, რომელიც არის საკუთარი სხეულის სხეულზე გამარჯვების, საკუთარი სხეულის და სულის გამოძერწვის სამი არკანი. გესმით, თქვენ სხელთა, თქვენი სულის და თქვენი სხეულის და თქვენი ცხოვრებაც. თქვენ თვითონ ძერწავთ თქვენს ბედს და თქვენს ყოველ გადადგმულ ნაბიჯს თქვენ თვითონ აკონტროლებთ. მაგრამ აკონტროლებთ რა არის ახლა გამკონტროლებელი აგერ თქვენ თვითონ ხართ, მაგრამ იცით რა არის ზედმეტი, ზედმეტობა, აი აკრძალვები, ეს არ გინდათ, იმიტომ რომ ჯერ ერთი ხომ თავსი ტანჯავთ, თქვათ ადამიანს რაღაცა უნდა, ხო? ნუ ახლა ისეთ დამღუპველი არ უნდა იყოს ეს ნაბიჯი, თქვათ, თქვენი, თქვათ, ნარკომანი ან ლოთობა რაღაცა, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა აკონტროლოთ თქვენი თავი. მე ხლა არაფერს არ გიწესებთ თქვენ რა დროს აკონტროლოთ და რა დროს არ აკონტროლოთ. ყველა ინდივიდუალურია, ვისთვის რა არის მისაღები, ვისთვის რა არ არის მისაღები. მაგრამ გადაჭარბებული არაფერი არ ვარგა სამყაროში, ხო? მოდით ვნახოთ რა გელოდებათ, რა მოდის თქვენგენ. რა მოდის თქვენგენ, შემოკარგო თქვენ, იმსახურებთ ყველაფერს იკეთეს. თავარია ასე ნუ ჩაიკეტებით, ხო? ნუ ჩაიკეტებით. თქვენ აი მოდით ჩაატარეთ ასეთი ექსპერიმენტი თქვენს თავზე. რომ აი მიეცით რაღაცის უფლება თქვენს თავს. მიეცით. ეხლა თქვენ ისეც არაფერს არ მოისურვებთ თქვენ ცხოვრებაში რაღაც ისეთ უკადრეს და რაღაცას. მიეცით რაღაცის უფლება თქვენ თავს. გაიღიმეთ, მეტი პოზიტივი ქონდეთ, იმიტომ რომ აქ ჩანს რომ თქვენ საერთოდ შეიძლება ითქვას ნაადრევათაც კი ჩამობერდეთ, ისეთი ხასიათი ჩანს. ამიტომ მეტი პოზიტივი შეინარჩუნეთ, მეტი სიკეთე, მეტი სიყვარული. მეტი სიყვარული სრულიად სამყაროს მიმართ. სრულიად სამყაროს მიმართ. ფოთლიდან დაწყებული. ქუჩის მაწანწალა კატით დამთავრებული. მე ეს იმიტომ მომყავს მაგალითად, რომ ცხოველებს ეს ზრუნვა აკეთილშობილებს ადამიანებს. თუ გინდათ რომ თქვენი სული განიკურნოს და მეტი სიყვარულით აღივსოს თქვენი გული, სული და მთლიანად სხეული. იზრუნეთ, აი ასეთ მიუსაფარ ცხოველებს. იზრუნეთ. იზრუნეთ ხელგაწვდილ ადამიანებს, რამდენადაც გაქვთ საშუალება. დაინახავთ მაგალითად საცოდავი თვალებით ცუგას თქვენს მუხლებთან მოსულს რომ შია, ხო? ამოიღეთ პურის ნაჭერი, ქონდეთ ყოველთვის ჩანთაში ჩაგდებული. ეს არ არის ძნელი, ხო? არავისთვის არ არის ძნელი ეს. უბრალოდ ამ სიკეთეს რო გააკეთებთ, ჩათვალეთ რომ თქვენ იმ წუთში თქვენ ინკურნებით. სულიერად ინგურნებით. სიკეთის კეთება ადამიანს სინათლით აღავსებს, სიკეთით ავსებს თქვენს გულს, ბოროტება შური გადის თქვენგან და მხოლოდ სინათლით თუ გადაარჩენს ჩვენს კაცობრიობას და სრულიად პლანეტას, ჩვენს დედამიწას სიყვარული გადაარჩენს. თვით ღმერთი სიყვარულია. ხო, აი აქ ჩანს თქვენი რაღაც ძალიან ისეთი მორალთან ერთად ეს არის თვით ტანჯვაც, იცით? როცა ადამიანი ძალიან ბევრ რამეს ამბობს უარს, ის ნაადრევად ბერდება. ის არამარტო საკუთარი თავის მიმართ არის ძალიან კრიტიკული, არამედ სხვების მიმართაც. სხვებსაც აკრიტიკებს და სხვების კრიტიკა საშინლად მიუღებელია და საშინელება, ძალიან ცუდი ტონია, ხო? ფაქტიურად თქვენ ნაადრევად ჩამობერების კანდიდატი ხართ. ამიტომ შემოკარგო არ გინდათ. ეხლა ხო გესმით, ეხლა ეს ისეთი ინფორმაცია, ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია, რომ ეს 6000 ადამიანზე ეს არ რეზონირდება, რამდენ ადამიანს საცავს გამოწერილი ჩემი არხი. ვინც ახლა მისმენს, ვიზედაც რეზონირდება, ვის სიტუაციასთანაც ახლოს იქნება, ის თვითონ მიხვდება, რომ აი ასეთი წესით ცხოვრობს, ასე არ შეიძლება. რაღაცა უნდა შეცვალოთ, იმისათვის რომ რაღაც ბედნიერება დადგეს თქვენ ცხოვრებაში. რა ბედი გელოდებათ? გელოდებათ ასეთი მშვენიერი ბედი, ფინანსურად თქვენ აქ ჩანს რომ არაფერი არ გაკლიათ და კარგად გზნობთ თავს, მაგრამ ერთადერთი რაც არის, ეს არის თქვენი პირადი ურთიერთობის არქონა, არ გაქვთ მოკლედ პირადი ცხოვრება თქვენი. არ გაგაჩნიათ. სწორედ ამ მორალურობის გამო. აი ასეთმა ცხოვრებამ შემოკარგო, შეიძლება თქვენ მიგიყვანოთ
ხლა შიზოფრენიამდე არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იძაბებით, როგორ მოიქცეთ, ისე მოიქცეთ თუ ასე მოიქცეთ, ვერაფერს ვერ კარნახობთ თქვენი თავი. როიტყვა ისეთი სიტუაცია, გოთ ფეხებით რო გაიშვათ, ჩავარდებით, ხელებით გაიშვათ, ჩავარდებით და მოდით რა, თქვენს გულს კითხეთ, თქვენს გულს კითხეთ, თქვენი გულით იმოქმედეთ. აი გული სადაც წაგიყვანთ, თქვენი ფიქრები, თქვენი სული, თქვენი გული, ხო, აი ისე იმოქმედეთ, როგორც თქვენს ცხოვრებას, ცხოვრებისთვის არის კარგი. ეს უნდა გათვალოთ თქვენ, სინათლისკენ უნდა იაროთ, სიყვარულის გზით უნდა იაროთ, გესმით? და არავითარ შემთხვევაში სიბნელის გზით. სიყვარულის გზით ვინც დადის, ის ყოველთვის გამარჯვებულია. დამიჯერეთ მე თქვენ სინათლით და სიყვარულის გზით, იმიტომ რომ ეს არის ღვთის გზა. შემდეგ რა მოიჩქარეს თქვენკენ, ნახოთ რა მოიჩქარეს თქვენკენ. ჩემო კარგო, მე არ ვიცი ხო თქვენ რამდენად გაიზიარებთ ამ ინფორმაციას, რასაც მე თქვენ გეუბნებით, მაგრამ ჩანს თქვენი გაცნობიერება, თქვენი ცნობიერება ძალიან მაღლდება და აი ამ ყველაფერს თქვენს განვლილ ცხოვრებას ზემოდან გააცნობიერებთ, ზემოდან თითქოს დახედავთ და შეიცნობთ თქვენს თავს, რომ აქამდე ესე ცხოვრობდით და რაღაცა უნდა შეცვალოთ. დიახ, რაღაცა უნდა შეცვალოთ. ერთხელაც ადამიანი ხვდება ამას, რომ რაღაცა უნდა შეცვალოს მის ცხოვრებაში. სხვანაირად ვერ ამოვდივართ ჭაობიდან, გესმით? ჭაობიდან ამოსვლად ჩვენზეა დამოკიდებული. თუ არ გავანძრეთ ხელი, ფეხი, რაღაც თუ არ ვიყვირეთ, ისე ვერ ამოვდივართ, ხო? და თუ მიეჩვევით ამ ჭაობში ყოფნას, ეს ჭაობი ნელ-ნელა ჩაგვითრევს, ესეა. და მოდით აბა ვნახოთ, ესე იგი, აქ ჩანს გაცნობიერება თქვენი საქციელის, თქვენი ცხოვრების, თქვენი ხასიათების, თქვენი მოქცევების. თქვენი მოქცევების. აქ არ არის გამორიცხული, რომ თქვენს გზაზე, აი ამ როიტყვიან თვით შესწავლისა და გაცნობიერების გზაზე შეგხვდეთ ადამიანი, რომელიც გეტყვით, რომ მენდე გამომყევი მე. ან და მეორეს ხრივ შეიძლება გითხრათ, საქმე მაქვს თქვენთან, კარგი შემოთავაზება მაქვს თქვენთან, გესმით? აი რაღაც აი ესეთი სახით შეიძლება გამოჩნდნენ ადამიანები თქვენს ცხოვრებაში და არ მოტყუვდეთ. არ მოტყუდეთ, ჩემო კარგო. თქვენ ახდენ შედარებებს, რომ აი ისია, მე ასე ვარ და მეც რო ისე ვიყო, რა კარგი იქნება. არ გინდათ, ჩემო კარგო, ყველას გვაქვს ჩვენი რაღაცა პოტენციალი და ჩვენ თვითონ უნდა განვავითაროთ ის ჩვენი პოტენციალი, რაც სამყარო მოგვცა. დამიჯერეთ მე თქვენ, ჩვენში არის უზარმაზარი პოტენციალი, ყველას გვაქვს რაღაცა ინდივიდუალურად სამყაროდან, აი მადლი თუ გინდათ თქვით, ნაჩუქარი რაღაცა ესეთი ნიჭი გინდათ თუ უნარები გინდათ თუ აი რაც გინდათ, ყველაფერი გვაქვს. და ამიტომ არ გინდათ, არ გირჩევთ მე სხვებთან შედარებას. თქვენს გაქვთ რაღაცა ნიჭი, რაღაც მიდეკილება გაქვთ, რაღაცა კარგი. აბა თუ არ გაქვთ, აბა შეიცანით თქვენი თავი, შეეკითხეთ თქვენ თავს, რა შეგიძლიათ. ზოგს ლოგიკა შეუძლია, ზოგს მათემატიკა, ზოგს მუსიკა, ზოგს ხატვა, ზოგს რა ვიცი, ზოგს რა და ზოგს რა. მოკლედ, აი ესეთნაირად არ გვინდა სხვების მიბაცვა. გადაღლა ჩანს თქვენი გადაღლილობა, ჩანს, ჩემო კარგო, და ისევ და ისევ თქვენს თავზე მუშაობა. ისევ და ისევ თქვენს თავზე მუშაობთ. კი ბატონო, ეს ძალიან კარგია, ძალიან მისაღებია. და იმედია, რომ გაინთავისუფლებთ თავს აი ამ თქვენი უარყოფითი აზრებისგან და ერთი ორი არკანი ამოვიღე მე და ისინი ჩავაბრუნე უკან. აღარ იყო საჭირო ამისი გაგრძელება იყო. მოკლედ ამ პროცესის თქვენი მთელი თქვენი აი რაღაც პიროვნების დახასიათება იყო და საბოლოოდ ამოდის აი ეს, როცა თქვენ აღწევთ რაღაც ეცით პიროვნულ გამარჯვებას, თქვენს თავზე გამარჯვებას. ეს შეიძლება მოიაზრებოდეს თქვენი პირადი ცხოვრების რაღაც სწორგზაზე და თქვენ პირად ცხოვრებაში მონათება. აბა ნახოთ თქვენი პირადი ცხოვრება, პირადი საკითხები როგორ გამონათდება. აბა აი ნახეთ,
გამონათდება ყველაფერი, როგორც ეთქობა რაღაცა ცხოვრებისეული ხაზი უნდა მართლა გაიაროთ, აი ეს ვარიანტი, რომელიც თქვენ გაქვთ გასავლელი. ეს ვარიანტი უნდა გაიაროთ და ეს არის მოკლედ აი ესეთი სიტუაცია, რომ თქვენ დანარჩენ, ესე იგი პოზიტიური ადამიანების რიგში გაერევით. ეს არის პოზიტივი, ეს არის ბედნიერება, ეს ორი არკანი ერთად არის ძალიან ძალიან დიდი ბედნიერება. თქვენ მოკლედ იმსახურებთ ამ ბედნიერებას და ამოვიდა კიდევაც ეს ბედნიერება. მოკლედ ეს იყო ორი ვარიანტი ოშოძენ ტაროსგან და ჩვენ ვისაუბრეთ ასე თემაზე: რა ბედი გელოდებათ, რა მოიჩქარის თქვენკენ. ეს ძალიან დიდ პერიოდზე არ არის ეს, ხლა ეს ნავარაუდები, ეს პროგნოზი. სადღაც 6 თვე, 1 წელი, აი დაახლოებით, აი ასე. მოკლედ იმუშავეთ საკუთარ თავზე, განვითარდით მენტალურად, შემოკარგებო. მენტალურად რომ განვითარდებით, სულიერად რომ გაიზრდებით, ეს თქვენს ფიზიკურ სხეულზედაც აისახება. ნაკლებად გექნებათ ეს ამანტყოფობის რაღაცა მომენტები, დეპრესია, ნევროზები და ასე შემდეგ. ვინაიდან ჩვენს აზროვნებაში იბადება ზუსტად აი ყოველი დაავადების რაღაც ნიშნები, საიდანაც იწყება ნებისმიერი დაავადება. ჩვენი აზროვნებიდან იწყება ეს ყველაფერი. კარგით, მეც აღარ შეგაწყენთ თავს ამ საუბრით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია აი ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. აგრეთვე გისურვებთ წარმატებებს, ჯანმრთელობას, ბედნიერებას და შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოესურვება ან და ვიდეოს ქვემოთ წერია ეს ინფორმაცია, დამირეკეთ და მიმესიჯეთ. ამოირჩიეთ, რომელი აპლიკაციაც გნებავთ, იქ მოხდება ვიდეო ზარით დაგირეკავთ და ჩართვა მოხდება აი ასეთნაირად, რომელიმე აპლიკაციაში. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.